მაყურებელს მიჩეული ვარ და უფრო მეტად მიყვარს ალბათ. კითხავს ჯერ არა. რეპორტერი და წამყვანი დავით ქაშიაშვილი 2021 წლის დებიუტანტია. ლიტერატურა წლების წინ გაიტაცა, გაბედა და საკუთარი სადებიუტო ლიტერატურული ტექსტი გამოსცა. გავთავისუფლდი პირველ რიგში, ალბათ არ უნდა ვამბობდე, მაგრამ ადამიანებისგან, ადამიანებზე დამოკიდებულებისგან. გავთავისუფლდი საკუთარი თავისგანაც, რა ასე ვთქვათ. მაყურებლის სიყვარულით განებივრებულმა ჟურნალისტმა ბედი ამჯერად ახალ ამბულაში სცადა და 2021 წელს პირველი მკითხველებიც გაუჩნდა. ამბობს, რომ არც ერთ მის მიერ შერჩეულ საქმიანობას, არც ჟურნალისტიკას და არც მწერლობას ყველაზე მეტად შიში არ უხდება. მადლობა. ცხადია ნერვიულობ, ცხადია მეშინია, თუმცა მწერლობაც არანაკლებ თავისუფალია ვიდრე ჟურნალისტიკა და ესეც არ არის ცხადია შიშრების საქმე. მაგრამ მეშინია რა, მეშინია, იმიტომ რომ შეიძლება ისეთ ჩიხში აღმოჩნდა იქიდან რომ ვეღარ გამოხვიდი, ამ პირიქით გაიხსნას გზები, რომელიც არასდროს დასრულდება. კიდევ ერთი პოლიტიკური ჟურნალისტის არაპოლიტიკური წიგნის დებიუტი 2021 წლის მარტში შედგა. შენ ციგნი რა შობა დამიცახა ერთ-ერთმა ჟურნალისტმა და ვთქვი ანი ნახე გამოიცა დღეს უკვე დაბადების დღე აქვს. თავარი არქის ჟურნალისტმა ნინო სამყურაშვილმა ციგნი დედის ხსოვნას მიუძღვნა. ციგნი ეძღვნება დედაჩემს. დედაჩემი რომელიც გარდაცვლილია. ალბათ ძალიან ინერვიულებდა. ყველაზე მეტ შენიშვნას მომცემდა, ყველაზე დიდი კრიტიკოსი იქნებოდა, მაგრამ ძალიან იამაყებდა. დიდი დაბრუნება დროებაში და ახალი ციგნი. ასეთი იყო ჟურნალისტი და მწერალი რატი მუჯირის 2021 წელი. ერთხელ ჟურნალისტი, ალბათ ყოველთვის ჟურნალისტი და ალბათ მაგითო მივიღე ეს გადაწყვეტილება. იყო ხოლმე კითხვები რა, რატო გადაწყვეტე, მოგენატრა, რამ გაგაგიჟა, არ ფიქრობ რომ გავგიჟდი. არც მომნატრებია, უბრალოდ ეს გადავწყვიტე. ეს ორი სიმაღლე უშუალოდ ესაზღვრება ქალაქს, რომელიც ტალიბანის სრული მხარდაჭერია. მის ლიტერატურულ ტექსტებში მისი შემონახული ემოციები, დალექილი მძიმე მოვლენები და ომია. ომია ყველგან ერთნაირი, სასტიკი და დაუნდობელი. განორჩევათ იმისა, სად არის ომი, არანაირ გარემოში, არანაირ კულტურულ, ეთნიკურ, რელიგიურ გარემოში. ომი არის ერთნაირი და ადამიანებს ეხება ერთნაირად. როდესაც მე ვწერდი ქართულ ჯარისკაცებზე, ისინი არიან ძალიან მაგარი ადამიანები და გარდა იმისა, რასაც ჩვენ ასე ვთქვათ ეკრანზე ხედავთ, ისინი მკაცრი, დისციპლინირებული, ძალიან კარგი სამხედროები და თავის საქმის ცოდნები, ამის მიღმა ისინი არიან ადამიანები, ამის მიღმა მათ აწუხებთ ბევრი პრობლემა, ბევრი საკითხი. ახლა კი გაგაცნობთ ეროვნული ბანკის ინფორმაციას ვალუტის კურსის შესახებ. დღევანდელი შეკითხვა ასეთია. რამდენიმე წლიანი მძიმე პაუზის შემდეგ ეკრანზე პირველად მიჩნდება. არღვევს დუმილსაც. წლების წინ ერთ-ერთმა ყველაზე მომხიბლავმა და დასამახსოვრებელმა წამყვანმა პროფესია თავისთავად შეიცვალა. როცა სამსახურის გარეშე დარჩა, წერაც მაშინ დაუწყია. 2021 წელს მძიმე პირადი თავგადასავალის შემდეგ ახალი რიგით მე-6 წიგნი გამოსცა. საკუთარ თავს ჯერ წერა აიძულა. სიუჟეტისთვის მასავით გაბედული და მებრძოლი გმირი შექმნა. ქალი, რომელიც მის რომანში შვილის გადასარჩენად და ახალი ცხოვრების დაწყებისთვის იბრძვის. რაღაცებში მგავს კიდე ცნია, არის ალბათ ჩემზე უფრო იმპულსური და არის ძალიან ცოცხალი. არ ჩერდება, არ დადის, არ სეირნობს ის გარბის. გარბის, იმიტომ რომ სულ აქვს შეგრძნება, რომ დრო გადის და ეს დრო მის საწინააღმდეგოდ მუშაობს. ამ ციგნს მთავარი მკითხველი დააკლდა კი ეს არის რატი, რომელიც ამ ციგნს წაიკითხავდა ერთ-ერთი პირველი. ეკატოგონიძის ბოლო რომანი შინშენ ავტორის ყველაზე მოკლე დროში დაწერილი ლიტერატურული ტექსტია. ტექსტი მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი მკითხველის გარეშე. მე ვფიქრობ, რომ ეს ციგნი მოეწონებოდა. მე ვფიქრობ, რომ მის გულს ეხმიანება ეს ციგნი. ალბათ, როგორც ისტორიკოსი მომცემდა ძალიან კარგ რჩევებს და შენიშვნებსაც, რომლებიც ახლა დღეს აღარ მაქვს და ალბათ ეს ციგნიც უკეთესი იქნებოდა მისი წაკითხვის შემდეგ და იმ რაღაცა მინიშნებების შემდეგ, რომელსაც ის აუცილებლად მეტყოდა.
საპარლამენტო ჟურნალისტი სულ მოვლენების ეპიცენტრშია. თითქოს დამღლელი პოლიტიკური ყოველდღიურობიდან თავი ასე ცოტა ხანს მძიმე პოლიტიკურ კრიზისს დააღწია და საკუთარ გრძნობებზე დაწერა. ყვება რომ წელს ერთნაირად არც წიგნის გამოცემის და წარმატების ჯეროდა და არც იმ პოლიტიკური ერთ-ერთი მთავარი მოვლენის, რომლის მომსწრეც წლის ბოლოსკენ გახდა. პირველი რაც მახსენდება ეს არის 5 ივლისი. მეორე ამბავი იყო ასევე მიხელ სააკაშვილის დაბრუნება, რომელიც დაბრუნებისაც არავის არ ჯეროდა და მათ შორის მეც არ მჯეროდა. და რამდენიმე სანაძლეო წავაგე ამაზე. ის იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ამის შემდეგ პოლიტიკური პროცესები მნიშვნელოვნად შეიცვალა და ამიტომაც განსაკუთრებით მახსოვს და შემდეგ იყო რასაც მოყვა ეს პერიოდი თვითონაი პარლამენტში, რასაც გულისხმობ, ეს არის შიმშილობა. ელენე ხოშტარია შიმშილობა. აგერ აქ ეს ყითელი პატარა პაკეტი ვითარია, ეს ისტორიის ბუდეა და შაბათს 8 საათზე, შაბათის ფორმულა. 2021 წლის მოვლენებს შორის ჟურნალისტმა საკუთარი სადებიუტო რომანის გამოცემის გარდა მნიშვნელოვანი პროფესიულად მძიმე დღეები გაიხსენა და რთული და კრიზისული პოლიტიკური ვითარების ფონზე ყველაზე მძიმე და უსამართლოდ 5-6 ივლისის მოვლენები დაასახელა. 2021 წელი ყველა დანარჩენ წელს გადააჭარბა იმდენად მძაფრი და რაღაცნაირად სევდიანი გამოვიდა რა. დაწყებული 5-6 ივლისის დარბევით ჟურნალისტებს ფიზიკური ანგარიშსორებით, მე ის რაც ხდება ახლა ამჟამად ყოფილ პრეზიდენტთან მიმართებაში და არ ვიცი რაღაცა საადამდე მიგვიყვანს ეს ყველაფერი, ცოტა რთულია რა ამაზე. არც მინდა ამაზე ვიფიქრო, იმიტომ რომ თითქოს გამოსავალიც აღარ არსებობს. თქო ხანდახან ასის მგონია. ის რომ დღეს ჟურნალისტის ნაცვლად მწერალია, მისი საზოგადოებრივი მაუწყებლიდან იძულებით გათავისუფლებას უმადლის. ამბობს რომ კამერა არ მონატრებია და რომ არა, ის შემთხვევა შესაძლოა მწერალი საერთოდ არ ყოფილიყო. არ წავსულვართ ჩვენ მთელი რედაქცია გაგუშვას, აი ყველანაირი, არ ვიცი, აი შრომითი უფლების პირობის დარღვევით და ძალიან უსამართლოდ. მაგრამ ამ უსამართლობას და აი ამ ტიპის ქცევას მთელი 10 წელი ტელევიზიაში რაც ვიყავი, ვუყურებდი. უბრალოდ ერთ ნიერ დღეს ამ ტალღაში მეც მოვყევი და თავიდან იყო რთული, რაღაცა ესეთი შოკი იყო ეს მდგომარეობა, მაგრამ მე დროთა განმავლობაში რა თქმა უნდა დავრჩი მადლიერი, რომ ეს დასრულდა, იმიტომ რომ ისეთი ინერცია აქვს ამას და ისეთი რაღაცა აზარტი თავისებური და გარდა ამისა დროს არ გიტოვებს ფიქრისთვის, რომ აი ხო არ უნდა შევჩერდე და რამე ხო არ უნდა შევცვალე. ვუმადლი არა საზოგადოებრივ მაუწყებელს, არამედ ცხოვრებას. ჩემი სირიელი თარჯიმანი მაჰმუდის და მაილები ავღანეთზე ავტორი ამბობს, რომ ასეთი ძიმე გარემო მის ჟურნალისტურ საქმიანობაში არც მას ახსოვს და ამიტომ სხვა ჟურნალისტებსაც მძაფრი ემოციებისაგან თავდასაცავად წიგნების წერას და ლიტერატურაში ბედის ცდას ურჩევს. ძალიან მომწონს ის, რომ ჟურნალისტებმა დაიწყეს მწერლობა და წელს ქონდა ბევრი ასეთი პრეცედენტი და ამიტომ ეს ამბავი მახარებს, ეს ამბავი მომწონს და ჩემს კოლეგებს მითუმეტეს რომ ძალიან ბევრი მასალა აქვთ მათ დარწმუნებული ვარ და ჩემს კოლეგებს მოუწოდებ რომ შემოგვიერთდნენ და ცადონ ბედი, ესეც ძალიან საინტერესოა. დავით ქაშიაშვილი ახლაც წერს. ამბობს რომ წერა მისი თავშესაქცევია და განსაკუთრებით რთული სამუშაო დღეების დროს ეხმარება და საკუთარ თავთან დარჩენის საუკეთესო შესაძლებლობაა. ხო, რაღაცას ვწერ.